ყველა არჩევნებში მონაწილეობას არა თუ აქვს აზრი, არამედ ეს არის ჩვენი პიროვნული, პარტიული, სახელმწიფოებრივი და ეროვნული ვალდებულება. და სწორედ ამიტომ ჩემს თანამოაზრეებთან, ჩვენს ევროპელ და დასავლელ კოლეგებთან, ექსპერტებთან კონსულტაციების შედეგად გადავწყვიტე მონაწილეობა მივიღო საპრეზიდენტო არჩევნებში. საპრეზიდენტო არჩევნები ეს არის კარგი საშუალება იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი დავარწმუნოთ ჩვენი გზის ისტორიაში, რაც არის ჩვენი ეროვნული თვითყოფადობისა და ტრადიციების დაცვა და ამავე დროს ევროპული სამართლებრივი და სოციალური კეთილდღეობის თანამედროვე ქართული სახელმწიფოს პლატფორმა და პრინციპები.